პიროვნების კულტის გააზრება სტალინის დეკონსტრუქციისთვის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში თემასთან დაკავშირებით დისკუსია გაიმართა. ქართველობისთვის სტალინი ეროვნული ხატი უფრო ვიდრე პოლიტიკური მოდელი, ასევე აფასეს კვლევის შედეგები ორგანიზატორებმა. სოციოლოგიური კვლევის შედეგად საქართველოს მოსახლეობის 45% სტალინის პიროვნების მიმართ დადებითადაა განწყობილი, თუმცა განსხვავებულია შედეგი, რაც სტალინიზმის მიმართ ფიქსირდება. ისტორიკოსი ლაშა ბაქრაძე საქართველოში სტალინის მიმართ დადებით განწყობას მისი ქართული წარმომავლობით ხსნის, თუმცა აცხადებს, რომ საზოგადოება მისი შეფასებისას გაორებულია. კვლევის შედეგად სტალინის მიმართ ყველაზე ნეგატიური დამოკიდებულება აზერბაიჯანის რესპუბლიკაში გამოიკვეთა, რასაც სოციოლოგები სტალინიზმის ეპოქისგან დაშორებით ხსნიან. მოხსენებელთა განცხადებით, სტალინის მიმართ სიმპათია დროთა განმავლობაში საქართველოშიც შესუსტდება, თუმცა ეს საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების შედეგად უნდა მოხდეს. ძალიან დიდი რიცხვი იქნება ჩემი მოსახლეობის იმათ, ვინც სტალინს უბრალოდ აღიქვამს ლიდერს, რომელიც მის მაგივრადაც აკეთებდა საქმეს. ვიღაცა გინდა რომ შეაზრე მზრუნველი მამაიყოს. აი, სულ არიან პატრონის ძიება და მე ვიტყოდი საქართველოს ძირეული პრობლემა საერთოდ პატრონს ეძებენ არა მხოლოდ რაღაც ინდივიდუალურ ამ ქვეყნისათვისაც. არ არის ჩვენ საზოგადოებაში დიდი ნაწილი მოსახლეობის, რომელიც უშუალოდ უცხოვრია სტალინის პერიოდში, ძალიან მცირე 5% შეიძლება, ვისაც ახსოვს რეალურად სტალინის მმართველობის პერიოდი. ანუ ეს არის რაღაც ინერციით მომდინარე დამოკიდებულება და ყველა დიდ პრობლემას არის ჩემი ასეთაც დასწრიში თქვით, რომ ერთი მხრივ არის სიმპათია და არ ვისურვებთ ის ქვეყანაში ვიცხოვროთ. ეს არის სრული ილუსტრაცია იმისთვის, რომ ჩვენ არ შეგვიძლია ელემენტარული საკითხების განსჯა.